AI ბოლო წლებში იმდენად პოპულარული გახდა, რომ ახლა ის უკვე ჩვენს smartphone-ებშია. ეს არის Samsung Galaxy S24 Ultra, რომელიც კიდევ უფრო ჭკვიანი გახდა წინა მოდელებთან შედარებით ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ smartphone-ში Galaxy AI-ს, ამაზე ვიდეოს მეორე ნაწილში ვისაუბრებ. ახლა კი მოკლედ მინდა მიმოვიხილო მთავარი განახლებები ახალ S24 სერიაში. Traditionally, ახალი სერიაში გვაქვს სამი მოდელი: S24, S24 Plus და S24 Ultra. Ეს smartphone-ი უფრო მეტად კუთხოვანია ვიდრე წინა მოდელები. S24 Ultra-ში გვაქვს ახალი ტიტანის კორპუსი, რაც უფრო გამძლე smartphone-ს ნიშნავს. შეცვლილია S-Pen-ის ფორმატს, რაც შეეხება პატარა მოდელებს, უკვე ალუმინის კანტები გვხვდება. სამივე smartphone-ში კლავ დარჩა Dynamic AMOLED 120 Hz-იანი განახლების სიხშირის მქონე ეკრანი. ეკრანის დათვა გვაქვს ultra მოდელში, რომელიც არის Gorilla Glass Armor, ხოლო S24-სა და S24 Plus-ში Gorilla Glass Victus 2. ასევე გვაქვს IP68 სტანდარტის წყლისაგან და მტვრისაგან დაცვა სამივე მოდელში. მთავარი განახლება შეეხო სიკაშკაშეს, რომელიც ახლა 1750 ნიტის ნათლად არის 2600 ნიტი, ეს იმისათვის, რათა კარგი დინამიური დიაპაზონი და კონტრასტული ფერები შეინარჩუნა smartphone-მა მაღალი განათების პირობებშიც კი. გადავიდეთ კამერების ნაწილზე. კამერებში დიდი ცვლილება არ გვაქვს S24-სა და S24 Plus-ში, თუმცა ცვლილებები გვაქვს S24 Ultra-ში. განახლდა 200 მეგაპიქსელიანი სენსორი, რომლის მახასიათებლები იგივე დარჩა, თუმცა სენსორის შეცვლის გამო უფრო კარგი ფოტოების გადაღება შეგვიძლია ღამით და უფრო ნაკლები ხმაური ჩანს გადაღებულ ფოტოებში. ყველაზე მნიშვნელოვანი განახლება კი შეეხო ტელეფოტო ლინზას, რომელიც 10 მეგაპიქსელიდან 50 მეგაპიქსელი გახდა, ხოლო ოპტიკური ზუმი 10x-დან გახდა 5x. ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ადამიანი უარყოფითად იყო განწყობილი, მაგრამ რეალურად რო შევხედოთ, 5x ოპტიკური ზუმი 50 მეგაპიქსელიან კამერაზე გაცილებით უკეთესია, ვიდრე 10x ოპტიკური ზუმი 10 მეგაპიქსელიან კამერაზე. სწორედ ამის გამო 50 მეგაპიქსელიანი კამერა თავისი 5x ოპტიკური ზუმით ძალიან მკვეთრ, კარგი დინამიური დიაპაზონის მქონე კონტრასტული ფერებით იღებს ფოტოებს. რაც შეეხება selfie-ს კამერებს, სამივე მოდელში იგივე დარჩა, უბრალოდ ეკრანზე უფრო პატარა ადგილს იკავებს. განახლდა ვიდეო გადაღების შესაძლებლობაც. S24 Ultra-ს 4K რეზოლუციაში უკვე 120 FPS-ით შეუძლია ვიდეოს გადაღება. 120 FPS-ი სტანდარტულ smartphone-ებში უკვე slow motion-ად ითვლება, შესაბამისად ამ smartphone-ს slow motion კადრების გადაღება 4K რეზოლუციაში შეუძლია. რა თქმა უნდა, განახლება შეეხო internal hardware-საც. ახლა Snapdragon 8 Gen 2-ის ნაცვლად გვაქვს Snapdragon 8 Gen 3, სპეციალურად Samsung-ისთვის შექმნილი ჰერც ფორმატებული ჩიპსეტი, რომელიც ამ კონკრეტულ ეტაპზე iPhone-ის საუკეთესო ჩიპსეტზე ძლიერია. რაც შეეხება S24-სა და S24 Plus, ამ შემთხვევაში Exynos-ის ჩიპსეტები არის ჩვენს რეგიონში. შედამეხსიერებასა და ოპერატიულ მეხსიერებას რაც შეეხება, 8 GB ოპერატიული მეხსიერება და 128 GB შედამეხსიერება გვაქვს S24-ში და დანარჩენ ორ მოდელში, 12 GB ოპერატიული მეხსიერება და 256 GB შედამეხსიერება. ელემენტის თვალსაზრისით ბევრი არაფერი შეცვლილა. S24 Ultra-ში გვაქვს ისე 5000 mAh-იანი ელემენტი, S24-ში და S24 Plus-ში კი უმნიშვნელო გაიზარდა ელემენტის ზომა. თუმცა smartphone-ებს უფრო დიდხანს შეუძლიათ მუშაობა, რადგან უფრო ენერგოეფექტური ჩიპსეტი გვხვდება. ფიქრობ, რომ S24 Ultra-ს მთავარი განახლება უფრო მეტად software-ს შეეხო ვიდრე hardware-ს და გეტყვით რატომ. დაგვემატა ძალიან ბევრი AI ფუნქცია, რომელმაც მთლიანობაში smartphone-ის გამოყენება გაცილებით უფრო მარტივი გახადა. მინდა რომ ჩავშალოთ თითოეული ფუნქცია, რაც არის დაკავშირებული ხელოვნურ ინტელექტთან და ვისაუბრო მათ შესაძლებლობებზე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია live თარგმნის ფუნქცია, რომელიც ვფიქრობ, რომ სოფლიო მასშტაბის განახლებაა და გეტყვით რატომ. ძალიან ბევრ ადამიანს ჰქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც ტელეფონზე ისეთ ადამიანს ესაუბრება, რომლის ენაც საერთოდ არ ესმის. ეს ყველაფერი Samsung-მა შესაძლებელი გახადა live თარგმნის დახმარებით. მოგლეთ გეტყვით, როგორ ხდება ეს ყველაფერი. როდესაც ტელეფონზე ვინმეს ვესაუბრებით, მისი ტექსტები პირდაპირ გამოდის ჩვენს ეკრანზე და live რეჟიმში ითარგმნება. შესაბამისად, თითოეული სიტყვის გაგება უპრობლემოდ შეგვიძლია. ასევე გვაქვს voice meeting აპლიკაცია, რომელიც smartphone-ს საშუალებას აძლევს 20 სხვადასხვა ადამიანის ხმა განასხვავოს, ტექსტურად ჩამოწეროს და სასურველ ენაზე გადათარგმნოს. ასევე გვაქვს AI photo editing-ი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ფოტოში არსებული ნებისმიერი ობიექტი ისე ამოჭათ და სხვა ადგილას გადავიტანოთ, რომ ფოტო საერთოდ არ ეთქობოდეს, რომ დამუშავებულია. ეს ფუნქცია იდეალური არ არის, თუმცა საკმარისია ისეთი ადამიანის გასაოცებლად, რომელსაც ამ ფუნქციის შესახებ საერთოდ არაფერი არ გაუგია. AI-ის დახმარებით smartphone-ში ყოფს ორი ასისტენტი: browser ასისტენტი და note ასისტენტი. ჯერ განვიხილოთ browser ასისტენტი და რას აკეთებს ის. თუ დაუშვათ browser-ში ვარ შესული და რაიმე დიდი ინფორმაცია უნახეთ, მაგალითად Wikipedia-ში, მისი საკითხვა ძალიან გვინდა და ძალიან გვაინტერესებს, თუმცა გავგოული მიზეზების გამო გვეზარება, ერთი თითის დაჭერით შეგვიძლია რომ ამ უზარმაზარი ინფორმაციის მოკლე შინაარსი გავაკეთოთ, რისი დახმარებითაც მისი საკითხვა უფრო გაგვიმარტივდება.
რაც შეეხება Note-ის ასისტენტს, თუ გაქვთ დიდი რაოდენობით ტექსტი, რომელიც დასაორგანიზებელია, ეს ყველაფერიც ერთი თითის დაჭერით არის შესაძლებელი, შეგიძლიათ ტექსტების დაორგანიზება, ქვეპუნქტებად ჩაშლა და ასე შემდეგ. Smart Keyboard-ის ფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო და მარტივად გამოსაყენებელი ფუნქცია არის, რომელიც სამ ნაწილად იყოფა. ეს არის გრამატიკის კორექცია, ტექსტის სტილი და Translate, ანუ გადათარგმნა. გრამატიკის კორექცია დიდად საინტერესო და არავისთვის გასაოცარი ფუნქცია არ არის, თუმცა უნდა ვისაუბრო Translate თარგმნის ფუნქციაზე. თუ დაუჭერთ ტექსტი უკემს ად გოგს გასაგზავნად, მაგრამ რაღაც მომენტში ტექსტის შეცვლა სხვა ენაზე მოგვიწია, ეს ყველაფერი ერთი თითის დაჭერით არის შესაძლებელი, რომელიც გადათარგმნის ჩვენს ტექსტს ნებისმიერ ენაზე. რაც შეეხება ტექსტის სტილს, ჩვენს უკვე დაწერილ ტექსტზე შეუძლია smartphone-ს რომ შემოგთავაზოს სხვადასხვა სტილები, ეს შეიძლება იყოს პროფესიული, სტანდარტული და ასე შემდეგ. ახლა კი ვისაუბროთ ფუნქციაზე, რომელიც დიდად ხელოვნურ ინტელექტთან არ არის დაკავშირებული, თუმცა ვფიქრობ საკმაოდ კარგი განახლებაა. ვფიქრობ რომ ამ განახლების დამატება Samsung-ს კიდევ უფრო ადრე შეეძლო, მაგრამ კარგია რომ S24 სერიაში გვაქვს. ამ ფუნქციის სახელი არის Circle to Search, რაც საშუალებას გვაძლევს რომ ფოტოზე არსებული ნებისმიერი ობიექტის შესახებ ინფორმაცია უფრო მარტივად მოვიძიოთ. თუ ფოტოზე რაიმე ობიექტი გაქვთ, რომლის შესახებაც ინფორმაცია გაინტერესებთ, უბრალოდ ამ ობიექტს მონიშნავთ და Google-ი მოგცემთ სრულ ინფორმაციას კონკრეტული ობიექტის შესახებ. აუცილებლად უნდა ვახსენო Quick Share ფუნქცია, რომელიც დაახლოებით AirDrop-ის ეკვივალენტია. Quick Share-ის გამოყენება კი ახლა არა მხოლოდ Samsung-ის მოწყობილობებზე, არამედ სხვა Android მოწყობილობებზე და Windows კომპიუტერზეც შეგვიძლია. კიდევ სხვა მრავალი AI ფუნქცია გვხვდება ახალ S24 Ultra-ში, რომელზეც უფრო დეტალურად შემდგომ ვიდეოში ვისაუბრებ. მას შემდეგ, რაც დაუტესტე S24 სერია, პრინციპში არაფერი მაქვს სათქმელი, იმიტომ რომ საუბარია S სერიაზე და ყველა hardware-ის ნაწილი მოწოდების სიმაღლეზეა, თუმცა ჩემზე ძალიან დიდი ზეგავლენა იქონია ხელოვნურმა ინტელექტმა. ფიქრობ რომ ხელოვნური ინტელექტის განვითარება არის smartphone-ების მომავალი და მათი მომხმარებელზე მორგება ძალიან მნიშვნელოვანი არის smartphone-ების მწარმოებელთა. და რატო? ხელოვნური ინტელექტი ნამდვილად ეხმარება smartphone-ის მომხმარებელს ყოველდღიურობის გამართებაში. ის დავალებები, რაზეც ადრე ძალიან დიდი დრო გჭირდებოდა, ახლა ერთი თითის დაჭერით არის შესაძლებელი. თუ S24-ის შესახებ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებს, შეგიძლიათ ტრადიციულად ეწვიოთ ვიდეოს მე შევითითებულ ბმულს, თუ გადაწყვეტთ ამ smartphone-ების შეძენას ალტაში განსაკუთრებული შეთავაზებები დაგხვდებათ. ძალიან დიდი მადლობა, მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.